BMG წარმოგიდგენთ. სტანდარტ დაზღვევა საქართველომ რებრენდინგი განახორციელა და ბაზარზე განახლებული პრაიმ სახელით შესაძლებლობებითა და ხედვებით წარსდგება. სადაზღვევო კომპანია პრაიმის ახალი ბრენდი ორიენტირებული თანამედრივე ტექნოოგიების დანერგვაზე და მომხმარებლის ინოვაციურ მარტვ და მოსახერხებელ სერვისზე იქნება ორიენტირებული და შესაბამისად შეთავაზებებიც სწორედ ამ ფორმით იქნება წარმოდგენილი. მინი ლონგურაშვილისა და რატი კაცდაძის სიუჟეტი ვნახოთ და სტუმრებს უმასპინძლებთ სულ რამდენიმე წუთში. სტანდარტ დაზღვევა საქართველოს რებრენდინგის განხორციელების შემდეგ პრაიმის სახელით იწყებს ოპერირებას. კომპანია ბაზარზე სადაზღვევო პროდუქტების სრული პაკეტით და მაქსიმალურად გამჭვირვალე პირობებით 2007 წლიდან საქმიანობს. კონკურენტისგან გამოირჩევა პროვაიდერთა ქსელის მრავალფეროვნებით და არაპროვაიდერთა არჩევანის შესაძლებლობით. ახალმა ბრენდმა თავის თავში ინდივიდუალიზმი, სიახლეები და ინოვაციურობა გააერთიანა, რაც მის კლიენტებს კიდევ უფრო მეტ კომფორტს უქმნის. 5 წელია თანამშრომლობ ამ კომპანიასთან. დღეს მოვედი პოლისის განსაახმებლად. დამხვდა რებრენდინგი, ახალი ლოგო, ძალიან მომეწონა, ძალიან კარგი გარემოა და ვაპირებ, რომ განვაახლო თავიდან ისევ პოლისი. ავტომობილს მე დღე მცირედი დაზიანება, მოვედი ასანაზღაურებლად, რომელიც მოხდა ძალიან ოპერატიულად. შემოვედი შენობაში და უკვე დამხვდა რებრენდინგი და რაც ძალიან სასიამოვნოა და დღეიდან უკვე პრაიმის კლიენტი ვარ. რებრენდინგთან დაკავშირებით კომპანიამ პრეზენტაციაც მოამზადა. პრაიმის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი კომპანიის მხრიდან ნდობა და დაცულობა. ბრენდის პოზიციონირება მის გაბედულ სტრატეგიაშია, რაც ყველა მომხმარებლის ინტერესების მაქსიმალურად მორგებას გულისხმობს. კომპანია ქვეყნის ბაზარზე 2007 წლიდან ოპერირებს და ამ ხნის განმავლობაში ბევრი კმაყოფილი მომხმარებელი და პარტნიორი შევიძინეთ. ახალმა ბრენდმა პრაიმმა არსებული საზღვრების რღვევა, სიახლეები, მოქნილობა, პოზიტიურობა და თანმიმდევრობა გააერთიანა. ჩვენ ვაკმაყოფილებთ ყველანაირი მომხმარებლის თუ პარტნიორის ინტერესებს. პრაიმის უპირატესობა მის მოქნილობასა და ანაზღაურების სისწრაფეშია. ბაზარზე არსებული თანამედროვე ტენდენციების გაზიარება, ახალი მიდგომა და ანაზღაურების მაქსიმალურად გამარტივებული პროცედურები შესაძლებლობას მისცემს მომხმარებლებს მიიღონ მომსახურების გარანტირებულად მაღალი ხარისხი. და სტანდარტიდან პრაიმამდე, სტანდარტ დაზღვევიდან პრაიმ დაზღვევამდე ბევრი კითხვა მაქვს. ეს არ არის მხოლოდ რებრენდინგი, ამის უკან საკმაოდ საინტერესო პროცესებია. ზოგადად 2018 წელი გამორჩეულად საინტერესოა სადაზღვევო ინდუსტრიისთვის. Რაღაც თქმა უნდა ვისაუბრებთ თავად კომპანიაზეც და ამიტომ მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ზურაბ შავლაყაძე, იგი პრაიმ დაზღვევის გენერალური დირექტორის მოადგილე გახლავთ და დიანა ველენგურსკაია, იგი პრაიმ დაზღვევის მარკეტინგის და PR-ის კონსულტანტია. დილამშვიდობის. სასიამოვნოა თქვენი მასპინძლობა. მიღმა იმისა, რომ რებრენდინგს თავისი კონკრეტული, ასე ვთქვათ, დანიშნულება აქვს. ეს ამის უკან ძალიან დიდი შრომა დღეს, მაგრამ როგორც წესი კომპანია არა მხოლოდ თავისი appearance-ისთვის ან coverage-ისთვის აკეთებს ამას. სტანდარტ დაზღვევა ყოველთვის იყო გამორჩეული ბევრი უნივერსალური პაკეტებით და შეთავაზებებით, მომსახურებებით. ზურაბ, რას ცვლით, რას ამატებთ და საერთოდ რატომ ამაღლდით სტანდარტიდან პრაიმამდე? მოგესალმებით, მაყურებელს. სწორედ იყო აღნიშნული სიუჟეტშიც და თქვენს მიერ გიორგი, ეს არ არის მარტო საიტის ცვლილება, არ არის რაღაც ფორმატის ცვლილება. ჩვენ მომხმარებელს ამ წლების განმავლობაში შევიძინეთ ძალიან ბევრი კმაყოფილი კლიენტი და ამ კმაყოფილ კლიენტებს უნდათ სიახლეები. ზუსტად ამისთვის დაიგეგმა რებრენდინგი და რებრენდინგი თავის შიგნით მოიცავს ძალიან ბევრ სიახლეს. ნუ ცოტას რებრენდინგთან დაკავშირებით დიანა გეტყვის და უფრო დეტალებზე. პროცესი, რომელიც დაწმებული ვარ, წეგან ვერ მოვასწავლით ბოლომდე შეხუმრება ამ თემასთან დაკავშირებით, რამდენი ხნითაც ადრე არ უნდა დაგეკმო. ეს პროცესი გამორიცხულია. ბოლო დეტალებს, ბოლო სიტუაცია, ან რაღაცა რომელსაც კომპანია აგირებს ან რაღაც, მაგრამ გამკვეთისთვის არ და პირადად თქვენთვის, როგორც კომპანიის მარკეტინგის და PR-ის კონსულტანტისთვის შედგა თუ არა ის დღის წესრიგი, რომელიც თავიდანვე ჰქონდათ განსაზღვრული იმ დანიშნულებით, ასე ვთქვათ, რაშიც ტრანსფორმირდა სტანდარტ დაზღვევა საქართველოს პრაიმ დაზღვევაში. კი, გეთანხმებით, ყოველთვის უკეთესია რომ იყოს მეტი დრო, თუმცა ამ დროს მომხმარებელი იშვიათად აძლევს კომპანიას, იმიტომ რომ თვითონ მომხმარებელსაც არ აქვს ბევრი დრო, მასაც სჭირდება დროულად სასურველი პროდუქტის მიწოდებაც და ისეთი სწრაფი და მარტივი სერვისი
სერვისების შეთავაზება, რომ მანაც ძალიან საკმაოდ ნაკლები დრო დახარჯეს ამ ყველაფრისთვის. სწორედ ამიტომ საჭირო იყო, რომ გაგვეკეთებინა ძალიან მოქნილი ბრენდი, რომელიც იქნებოდა ორიენტირებული თანამედროვე მომხმარებელზე. და ეს პროცესი, რომელიც დროული იყო სტანდარტ დაზღვევისთვის, რომ ჩვენ შეგვექვნა უკვე განახლებული ბრენდი პრაიმის სახით, ძალიან უკვე მნიშვნელოვანი იყო. შესაბამისად, რა თქმა უნდა, არავის არ დაუზოგავს შრომა და ენერგია, ყველანაირი ემოცია ჩავაქსოვეთ ამ საქმეში და ვფიქრობთ, რომ შედგა ნამდვილად ის წესრიგი და ის დღის სტრატეგია მთლიანად შედგა, რადგან ვფიქრობთ, რომ უკვე მომხმარებლის უკავშირიც ჩვენთვის ძალიან საინტერესოა და სულ რაღაც ერთ დღეში უკვე მივიღეთ ისეთი ჩვენთვის სასიხარულო უკავშირი, რომ მივხვდით, რომ ამ ბრენდს საკმაოდ დიდი მომავალი აქვს, რადგან მომხმარებლისთვის სწორედ ჩვენ ეს მთავარი მიზანი ჰქონდა, რომ შეგვექმნა ისეთი ბრენდი. თქვენთან როგორც მარკეტინგის და PR-ის პროფესიონალთან, რამდენად იყო რებრენდინგი ორიენტირებული, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი გზავნილი იქნება მომხმარებლებისთვის, თქვენს კლიენტზე ორიენტირებული იყო თუ არა ეს ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, დაგეგმილი სტანდარტული რებრენდინგი, თუ მასში ჩაიქცევა მთავარი, ვთქვათ, იმ სერვისებიდან გამომდინარე, რაც დააპდეიტდა შესაძლოა პრაიმ დაზღვევიდან გამომდინარე. კი, აი ზუსტად ეს ჩაიქცევა ამ ბრენდში, მე ზუსტად ახლა ამას ავხსნი უფრო დეტალურად, რადგან ჩვენს მომხმარებელს საკმაოდ კარგ პროდუქტებს თავაზობდა ყოველთვის კომპანია და ძალიან ბევრი კმაყოფილი მომხმარებელი ყავდა. თუმცა ბრენდის აღქმა ეს თანამედროვე რეალობასთან უკვე არ იდგა ისე ახლოს. შესაბამისად, ის ყველაფერი, ის მოქნილობა, ის ინოვაციურობა, ის სიახლეები, ის თანამედროვე მიდგომა, ის პოზიტიურობა, რაც გვინდა რომ იყოს დღეს კომპანია და თავაზობდეს ამ ყველაფერს მომხმარებელს, ჩავვრთეთ ამ ბრენდში. სწორედ ამ ლოგოტიპში თვითონ, ამ ფერებში არის ეს ყველაფერი გამოხატული. არსებული საზღვრების რღვევა, რაც არის პირველი. სწორედ მომხმარებელს ჩვენსაც ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა უკვე რომ რაღაცა ისეთი ინოვაციური ფთაშესხმული ბრენდი მიეღო, თუნდაც თვითონ სახელი პრაიმი და მისი ლოგო თუ დააკვირდებით, გამოხატავს თავის თავში I'm Prime. ანუ ჩვენ გვაქვს ამბიცია რომ ჩვენს მომხმარებელს შევთავაზოთ ისეთი ბრენდი, რომელიც იტყვის რომ მე პირველი საუკეთესო ვარ, პირველი ვარ ანაზღაურების სიჩქარით, პირველი ვარ მოქნილობით. და აი ამ შინაარსზე მინდა რომ გადავიდეთ, როცა ინოვაციურობას ვახსენებთ და კლიენტებისათვის დროის დაზოგვის შესაძლებლობას, რაში გამოიხატება ის ადამიანები, რომლებიც არიან თქვენი კლიენტები და მათ შორის ისინი, ვინც ჯერ არ არიან, რა შესთავაზებთ კონკრეტულად, ანუ რითი ზოგავს მომხმარებელი დროს და ენერგიას ამ შემთხვევაში. გახსენებთ რებრენდინგი თავში ზუსტად ამასაც გულისხმობდა და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზანი და მიზეზი რებრენდინგის, რომ განახლებული სისტემით შევხედროდით ძველ მომხმარებელს, კმაყოფილ მომხმარებელს და შეგვეძინა ასევე ახალი მომხმარებელი, რომელიც რა თქმა უნდა იყოს კმაყოფილი. ამისათვის გაკეთდა, ასე ვთქვათ, ახალი საიტი, ახალი სოფტი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, ანუ ტექნოლოგიურად განვითარდით საკმაოდ ძალიან დიდი ნაბიჯები გადაიდგა. ამისათვის გაკეთდა ყველაზე მნიშვნელოვანია, კი ბატონო, რაც გულისხმობს სიტყვაზე დღესვე არის შესაძლებელი სამოგზაურო დაზღვევის ონლაინ ყიდვა, ტესტურ რეჟიმში არის და უახლოეს დღეებში იქნება ავტოდაზღვევის ონლაინ ყიდვა, ასევე უახლოეს მომავალში იქნება ეს გათვლილი არის საიტზე, შეგიძლიათ ნახოთ ოჯახის ექიმთან ვიზიტის დაგეგმა, კიდევ არის მრავალი სიახლეები. კი, განურჩევათ კლინიკისა, რომელთანაც თქვენ გაქვთ. თქვენ გექნებათ არჩევანის საშუალება, სადაც რომ მიყვებით საიტს თანამედროვებას, განსაზღვროთ ძალიან მარტივად. ანუ ოპერირებისთვისაც ძალიან user friendly, ძალიან მარტივი მოსახერხებელი ინტერფეისი აქვს ვებგვერდს, ისა აბსოლუტურად იდეალურად არის მორგებული მობილურს, პლანშეტს, ძალიან მოქნილი არის დაუშვათ თანამედროვე ადამიანისთვის, რომელსაც არ აქვს დრო თუნდაც კომპიუტერთან რომ დაჯდეს. ძალიან მარტივი მენიუ აქვს, შესაბამისად გვაქვს განთავსებული კალკულატორები, რომლის მეშვეობითაც მომხმარებელი ძალიან მარტივად გამოთვლის სამოგზაურო დაზღვევის ტარიფებს, ავტომობილის ტარიფებს, გაკეთებს შეკვეთას. პარკინგის ადგილის ძებნა, შეუძლია რომ ძალიან მარტივად დაზოგოს დრო, მიიღოს მარტივად მოსახერხებელი სერვისი, თუნდაც ახლა დღეს ძალიან აქტუალურია სამოგზაურო დაზღვევის დროს ძალიან ბევრ ადამიანს ან დრო არჩება, ან ავიწყდება, ან ბოლო მომენტში ახსენდება აღნიშნული პროდუქტის შეძენა და ეს აღარ იქნება პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით შეძლებენ რომ ერთი არის პროდუქტის შეძენა, მეორე არის რა მოვარდა, ანუ
რომ გადიხარ, თქვა შესაძლებლობები გვერდზე ხო, პირდაპირ გიგდებს, რომ დატოვეს, გამოაგზავნე რაიმე კითხვა ან რაღაცა თუ გვაქვს ჩატის საშუალებით, ანუ ბოტის მსგავსი, არანაირი, ანუ კომუნიკაციის ის არ გჭირდება. მაგრამ ერთი კითხვა უკვე გამიშთა ზურასთან. საავიაციო რისკები და საინჟინრო რისკები, ეს არ არის ხოლმე ფრანტზე, როგორც წესი, სადაზღვევო კომპანიებში გამოტანილი. რატო გამოარჩიეთ? დიანა, აუცილებლად დაგიბრუნდებით თქვენთანაც. რაც შეეხება საინჟინრო რისკებს, ძალიან აქტუალურია დღესდღეობით საქართველოში. ჩვენ აქტიურად მუშაობთ, ყავს არაერთი კლიენტი, კმაყოფილი კლიენტი ამ კუთხით. საავიაციო რისკებს რაც შეეხება, კი ბატონო, გეთანხმებით, თუმცა ჩვენ გვინდა გვეჩვენებინა ჩვენი მომხმარებლისთვის, რომ გვაქვს აბსოლუტურად ყველა სადაზღვევო, ვაზღვევთ აბსოლუტურად ყველა სადაზღვევო რისკს. თუმცა საავიაციო რისკი რა თქმა უნდა საიტიდან ეს არ მოხერხდება. არა, მასეთი მაგარი თუ პრაიმ დაზღვევა თუ გააკეთა საავიაციო რისკების დაზღვევა საიტიდან მთელ პროლოგს საქმიანი დილის აი საჯარო პირობას და პრაიმ დაზღვევას მიუძღვნი. თქვენ ავიაცია განავითარეთ. ისე რომ ჩვენ დაზღვევა მოახერხოთ ონლაინიდან, რა გითხრათ. კიდე ერთი კითხვა აქვს. ერთი არის რომ ონლაინ შეგვიძლია რიგი დაზღვევები მივიღო. მეორე არის ანაზღაურების საკითხი, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ რაღაცაში რომ მე თანხას ვიხდი, შესაბამისი მომსახურება, როცა დრო მიდგება რომ ეს მომსახურება მივიღო, ხშირად პრობლემური ხდება ხოლმე და ძალიან ბევრ შემთხვევასთან მქონია საქმე. ამ შემთხვევაში რაში გვეხმარება ეს ახალი სისტემა? ჩვენ კომპანიას ერთ-ერთი მესიჯი არის იყო და პრინციპში იქნება ჩვენი მოქნილობა. მოქნილობა გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ თითოეულ თანამშრომელს, განსაკუთრებით ზარალების მენეჯერებს აქვთ განსაკუთრებული დავალება და გათავისებული, რომ დაზღვევა ეს არის მომსახურება. ჩვენ არ ვყიდით რაიმე პროდუქტს, რომელიც შეგვიძლია ხელით შევეხოთ ან სახში წავიღოთ. ჩვენ ვყიდით იმ პროდუქტს, როდესაც ადამიანს დაუდგება რაღაცა სახით, დოზით გაჭირვება, ეს და ვთქვათ. საჭიროება. ჩვენი თანამშრომლები მყისიერად უნდა რეაგირებდნენ ამაზე. ამიტომ ეს არის ჩვენი მთავარი მესიჯი, რომ დრო და ენერგია დაუზოგოთ ჩვენს მომხმარებელს. აქამდეც იყო და ეხლაც რეალურად რჩება პერსონალური ბანკირის მსგავსი ინსტიტუცია, რომელიც ასევე გამოგარჩევთ თქვენ. რეალურად ეხლა ჩვენმა ტექნიკოსებმა მოახერხეს და უკვე ონლაინ რეჟიმშია, მადლობა მათ, პრაიმ დაზღვევის ვები, რომელმაც მართლაც დაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. დიანა, ეს ასევე მე მგონი ზურაბის ნათქვამი რო გავაგზავნოთ, რჩება იმ მოქნილობის და კომუნიკაციის ძალიან კარგ წყაროთ, რომ პირადმა დაზღვევის მენეჯერმა უკლებლივ ყველა პრობლემა გადაგიწყვეტოს და მოგიგზავნოს. ჩვენ სტრუქტურასაც ძალიან კარგად ეხმარება. ჯერ თვითონ კომპანიაში არის ძალიან მოქნილი შიდა სტრუქტურა, სწორედ ეს განაპირობებს ასევე იმ დროულ ანაზღაურებას მომხმარებლისთვის. ჩვენი დაზღვევის მენეჯერები, თქვენ პერსონალური ბანკირები ახსენეთ, სწორედ ამ პრინციპით მუშაობენ, რომ 24 საათი კვირაში 7 დღე იყვნენ ჩვენი მომხმარებლის გვერდით. რა თქმა უნდა, ეს საიტიც აძლევს ამ ყველაფრის შესაძლებლობას მომხმარებელს და ჩვენ მომავალში აუცილებლად ნერგავთ ძალიან მალე უკვე მომხმარებლისთვის პერსონალური კაბინეტის სერვისსაც ვებგვერდზე, რაც ეს უკვე დაწყებული ამაზე მუშაობა. ეს გულისხმობს იმას, რომ მომხმარებელს შეიძლება ავტორიზაციის გავლის მეშვეობით ვებგვერდიდან მართო საკუთარი პროდუქტების, ანუ ლიმიტები აკონტროლოს ანგარიში, შეძინოს ახალი პროდუქტი, ანუ ყველა პროდუქტს ერთდროულად ადევნოს თვალი და პორტფოლიოს მსგავსი ექნება. კი ამაზე მუშაობა უკვე დაწყებული გვაქვს. კი ბატონო, ანუ დაუშვათ ჯანმრთელობის დაზღვევის კუთხით კორპორატიულ კლიენტებსაც, ანუ კორპორატიულ ავტომობილურ ტრანსპორტის კუთხით თუ რომელიმე კომპანია აზღვევს ჩვენთან კორპორატიულად, ესეც ექნება და ასე საცალო მომხმარებლებს ექნება იდეალური საშუალება. და სწორედ ის, რომ აი თანადგომის დროს ჩვენ გაჭირვების ან გასაჭირის ესე ვთქვათ დროს ან მაშინ როდესაც ადამიანს თანადგომა ჭირდება, ჩვენ ვიყოთ ყოველთვის გვერდით, სწორედ აი ამ მესიჯით გადავიღოთ ჩვენ ეს დიალოგი არ იყოს კიდე დამატებითი პრობლემა. კი. ზურაბ, აუცილებლად უნდა ვისარგებლო თქვენი საქმიანი დილის სტუდიაში ყოფნით. 2018 წელი, რაც გამომივიდა და ანონსება, მნიშვნელოვანი წელია მთლიანად სადაზღვევო ინდუსტრიისთვის. როგორც პრაიმ დაზღვევის ერთ-ერთი ტოპ მენეჯერი, მაინტერესებს დღეს ასევე ამოქმედდა სავალდებულო დაზღვევის მრავალი სახეობები, რაც მოაწყეს აქამდე გააფუჭეს და არც იკვლევენ, სადაც საჭიროა და
აქ ისეთი კერძო სექტორის არ გამოყენება და ინდუსტრიის როგორც დაზღვევა, მე პირადად არ ვიცი როგორ ვერ წარმომიდგენია, რატო არ ვიყენებთ ამ რესურსს, მაგრამ ამაზე სხვა დროს ზურაბთან მაქვს ესეთი კითხვა, რა გამოწვევების წინაშე დადგება მთლიანად ინდუსტრია წელს, რა ტიპის ადაპტირება უნდა გაიაროს, მათთვის უცხო სხვადასხვა სავალდებულო დაზღვევის სახეები არ არის წარსულიდან გამომდინარე, თუმცა მეორე მხრივ ფაქტია რომ იყო გეპი და ამას რა დონეზე მომზადებული ხდება თქვენი აზრით სექტორი. ფაქტია რომ კონკურენცია როგორც იქნა მძაფრდება ამ სექტორში. კი, ნამდვილად მძაფრდება კონკურენცია, თუმცა ეს საკმაოდ მისაღებ ფორმებში ცივილურად მიმდინარეობს. ერთმანეთთან გვაქვს ყველა სადაზღვევოს კომუნიკაცია და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ხალხზე და ქვეყნისთვის მორგებული, ორიენტირებული პროდუქტები გავაკეთოთ. დღეს შევიდა ძალაში მესამე ხარის მიმართ პასუხისმგებლობის დაზღვევა სავალდებულო, რომელიც შეეხება არარეზიდენტ ავტომობილებს და მე ულოცავ ქვეყანას ამ ნაბიჯს. ჩვენი კომპანიაც რა თქმა უნდა მონაწილეობს ამ წამოწყებაში, ასევე დღეს შევიდა ძალაში ბაზრობებთან დაკავშირებით, კი სასტუმროები და ავტოგასამართ სადგურების სავალდებულო დაზღვევა ამ პროექტში რა თქმა უნდა ჩვენ მონაწილეობთ აქტიურად. აქაც მეთქვით რომ გვაქვს საკმაოდ კარგი კომუნიკაცია ყველა სადაზღვევოს, რომ კიდევ განმეორდები ხალხისთვის შევქმნათ მაქსიმალურად მოსახერხებელი, კომფორტული და ისეთი ორიენტირებული მათზე პროდუქტები. პრაიმ პროდუქტები. ეს აღარ არის სტანდარტული, ეს ყველაფერი პრაიმ დაზღვევაა, ზურაბ შავლაყაძე, პრაიმ დაზღვევის გენერალური დირექტორის მოადგილე და დიანა ველენგურსკაია, პრაიმ დაზღვევის მარკეტინგის და პიარის კონსულტანტი გსტუმრობდნენ საქმე ანდილაში.